როგორ შეიძლება ქრისტიანი ადამიანი ხარობდეს, ზეიმობდეს ძალადობის მსხვერპლის არსებობის შემთხვევაში. და იწონებდი ამ მდგომარეობას. ესე იგი, რაოდენ შორს ხარ ქრისტესგან და ქრისტესთან კი არა, იოსებთან ხარ ჯერ კიდევ შორს. იოსები, რომელიც ადამიანია, სრულყოფილი არ არის. იოსების დონეზეც არ ხარ, ძალიან შორს ხარ მისგან და ქრისტესთან როგორ გაიქნა. ქრისტესთან, რომელიც გეუბნება ზუსტად იმას, რომ იყავი ყოველთვის სუსტის მხარეს, დაჩაგრულის მხარეს, უძლურის მხარეს, ატაკის მხარეს, არა მდიდრის მხარეს, არამედ უსამართლობის მსხვერპლის მხარეს თუ მდიდარი ჩაგრავს. ხა ღარიბი მდიდარს იშვიათად ჩაგრავს, ასია ჩვენი ცხოვრების კანონზომი. მაგრამ თუ ღარიბები დაჩაგრავენ მდიდარს, მდიდრის მხარეს იყავი, უსამართლობის მხარეს არასდროს არ იყავი. ყოველთვის იყავი სიმართლის მხარეს და ყოველთვის იყავი ადამიანის მხარეს და სიყვარულის მხარეს. აი ეს სწავლება არის დღეს, იმიტომ ჩაწერა აი მოციქულმა მათემ, რომ ეს საოცარი ამბავი ხაზგასმული არის თუ რა გააკეთა მართალმა იოსებმა, როგორ დახუჭა თვალის ჯულის განწესებაზე და უპირატესობა მას თან რის საფუძველს ეს რომ გაეგო ცხებს, მას მოთხოვდნენ პასუხს, რომ შენ რატომ არ გაამხილე მარიამის ცოდვა. საკუთარი თავიც კი გაწირა მარიამის გადარჩენისთვის, საკუთარი თავიც კი გაწირა. და ეს თავდადება, ეს თავგანწირვა არის საჭირო მოყვასისთვის. და ეს სიმამაცია საჭირო, არა ის, რასაც ჩვენ ხედავთ დღევანდელ დღეს, როდესაც ადამიანები თვალს ხუჭავთ მთელ რიგ უსამართლობებზე, იქიდან გამომდინარე თუ მე როგორ მაწყობს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩემთვის უფრო როგორ კომფორტული იქნება. როგორ უფრო მეტად ვიქნები დაცული. აქედან რო ამოვდივართ. აქედან არ უნდა ამოვიდეთ. ჩვენ უნდა ამოვიდეთ ადამიანისადმი ზრუნველობიდან, ადამიანისადმი სიყვარულიდან, მისი გადარჩენის სურვილით, მისი დაცვის სურვილით და სიმართლის თქმის სურვილით უნდა ვიყოთ. გამსჭვალე.